აღვაჩინო და იყო ჩვენ გოგონა ის ყველაფერი იდო, გაკეთებული იყო, გამზადებული იყო. რომ მოვიკითხეთ რომ ეს არქივი დაიწვა, საბუთები დაკარგულად ჩვენეს და გადავწურეთ ასე ჩვენი არა დღესაც ჩვენ ვართ მისი პატრონები და ჩვენ გონა რაღაც ჩვენი რაღაც დოკუმენტი რაღაც ენერგოს ფიტარიიქით ვიცის გადასაგადო ისაკუთრებ და რაღაც რაღაცები მოვიძიეთ, რაც მოვიძიეთ, მეტი ვერ მოვიძიეთ ვერაფერი და შევიდნენ და მოვითხოვეთ აღიარება ოფიციალურად ბაგუაჩელი 93 წლიდან ამის დღემდე ჩვენ ამის პრობლემები ვართ და ამის მეპატრონეები ვართ. ფაქტიურად წარწმევა უნდა, რომ მე შეხვედრა მქონდა ამ აგვილაბას ტურნირთან ერთ-ერთ დამფუძნებელთან, ზურაბ კიკნაძეს. შეხვდი მე პირადად, მე ვერ ვჭიდა ვერაფერს შემზემო თუ არიანო და შემოხვედრა მეთქი, რომ თქარი ის ვინ არიან თქვენ ზემოთ. არა აქვს სრულიად შეკვეთნა. ქონების ვარტვაში ჩვენ წერილობით, ორჯერ გვაქვს წერილობით მიმართული, რომ არ უნდა გასულსებულიყო სასამართლოს დავამდე დასრულებამდე. ამგენმა აი სასამართლო დავაკერა, არაფერი სასამართლო არაფერში ჩათვალეს, არაფერი საერთოდ რა ვიცი ეთქვი 25-29 დეკემბერს გაასვისეს. ეს კაცი მეუბნება, მე არ ვიცი საიდან გასვისდავი. დამფუძნებელი არიან ორი ვილაბას უმაღლეს და ხარ შეტენეს სასამუდიში რა ვიცი შენობა თუ ეს ვიცი თუ ეს ნაგებობა რა ვიცი, მაგრამ როგორ გახდა მაგის. ჩვენ გვიანი იყო საღამოში შევიდან, დილას უკვე იწოდა მერიამ და მერიამ იმ წუთში შეიტანა. მერე რა მოხდა? შენ შემოგვიგულე? წინადგეს მე გავაკეთე ნახაზი, თავის იმითი რა ქვია, საგადასრო აზომით ნახაზი, თავის დისკით არანაირი ის არის. მე მეს მეორე დღეს მაგენმა გააკეთეს და სამი კოდი ქონდა მინიჭებული. სასამართლოში მივდივართ, ანუ უადოთიდება ყველაფერი და განუსაზღვრელი ვადითიდება. პროკურატურაში მივდივართ და არანაირი აგირება და არანაირი პასუხი. საძავეში მიდიხარ და ერთმანეთს უყურებენ თვალებში და ვერანაირი პასუხს მოგცემენ და აი ვარ გაწამაწიაში, ვერ დავთმობთ. კი არ დავთმობთ და კი არ ვიჯინავთ იმის, ვერ დავთმობთ. არა გვაქვს, მაგი არის დიდი ოჯახის საკუთრება არის. ამ ოჯახს ქვეყანა უბლები ყავს და იმობლებისა მოგვიწა და ბატონი ბიზნეს გარეშე აბასტუმაში ერთი ხეც არ დაიდგება. და ბატონო ბიზნეს ივანიშვილს მიმართავთ, რომ შენი ჯერიმე და შენ გინოცვალე, ეს თუ ამ იმედი მაქვს არის, რაც ხდება ეს უკანონობა და დაინტერესებს და დაინტერესდეს და ნამდვილად აი ჩვენი საკუთრება და ჩვენი ოჯახის საკუთრება ზედმეტი ხელი აიღონ, ვინც არის დაინტერესებული. ის ვილა აბასტუმის სამართლო